Aflați drept tradițional să apinați o bază bismi mochilă ze gădăvina slot. Bolosavajor se așează în ugușin, ziritadi americului de 6 lebaiți construm tăsăluri de agrețe aziuri virje bismașalot, iert nachevare procente chemsir de dam sute pșit samtu xalot virje bze, isev da isev tagmasului tendenția guaus. Rogor stavat credeau americii scutați un solesi companii, sarto capitalizați ham sute bismatuis, nu un interior mazdaot că procente tari chemsire boli. Itmiz nachevare procente daeta, Dow Jones industrial indexi chemvali un solesi companii bismarto capitaliz Holo, Nasdaq-ის კომპოზიტური ინდექსის შემთხვევაში, ვარნის მაჩვენებელი 0,36%-ია. Ვინაცვლებთ ევროპაში, სადაც აგრეთვე ანალოგიური ვითარება გვაქვს. Ევროპის 600 უმსხვილესი კომპანიის საერთო კაპიტალიზაცია დღის განმავლობაში 0,18%-ით არის შემცირებული, ხოლო პოზიტიური ტენდენციები შეინიშნება აზიის რეგიონში, სადაც ჩინეთისა და იაპონიის ძირითადი ინდექსები მცირედით 0,16%-დან 0,17%-ით გაიზარდა. Ვინაცვლებთ ენერგეტიკულ ბირჟაზე, სადაც გვაქვს ამჟამად ყველაზე მკვეთრი აღმასვლის ტენდენცია. Ბარელი ბრენტის ფასი უკვე შეიძლება ითქვას, რომ $97 შეადგენს, ხოლო WTI-ის ფასი $93.5 უახლოვდება, რაც ერთ დღეში, როგორც თავად ხედავთ, 3%-ზე მეტით გაზრდილი მაჩვენებელია, ხოლო ერთ თვეში მატების მაჩვენებელი საშუალოდ 17% შეადგენს, ეს ყველაფერი კი იმ მოლოდინის ფონზე, რომ სავარაუდოდ უახლოეს მომავალში ოპეკი საერთაშორისო ბირჟას ნავთობის მიწოდებას შეუმცირებს, რაც რა თქმა უნდა ბაზარზე დეფიციტს გამოიწვევს. ამ ყველაფრის ფონზე გაზრდილია რუსული ნავთობის ფასიც და ამჟამად ბარელი ურალის ღირებულება $78 შეადგენს, რაც თითქმის 9%-ით გაზრდილი მაჩვენებელია დღის განმავლობაში, ხოლო ერთ თვეში თითქმის 13%-ით. Am აღმასვლის ფონზე ეცემა მეტალების ბირჟა, სადაც თითქმის 1.5%-ით შემცირდა ოქროსა და ვერცხლის ფასი დღის განმავლობაში და ამჟამად ოქროს ღირებულება ბირჟაზე უნციაზე, რა თქმა უნდა, შეადგენს $1,876, რაც როგორც თავად ხედავთ, ერთ კვირაში ამ შემთხვევაში თითქმის 2.5%-ით შემცირებული მაჩვენებელი, რაც საკმაოდ მკვეთრ ვარდნად შეიძლება ჩაითვალოს ოქროსათვის. Თავად ეს მოლოდინი კი იმასთან არის დაკავშირებული, რომ ახლა უკვე ექსპერტები პროგნოზირებენ, რომ ფედერალური რეზერვი უახლოეს 9 წელიწადში სავარაუდოდ რეფინანსირების განაკვეთს 25 საბაზო პუნქტით უფრო მაღლა გაზდის, ვიდრე ამას ისინი თავდაპირველად პროგნოზირებდნენ, რა თქმა უნდა ასეთი შედეგი საბოლოო ჯამში ოქროზე ნეგატიურად აისახება, რადგანაც ოქროსა და დოლარ შორის ზოგადად საპირისპირო მიმართება. Ვინაცვლებთ კრიპტო ბირჟაზე, სადაც მცირედი მატება გვაქვს, ინდუსტრიის საერთო კაპიტალიზაცია თითქმის 9%-ით გაზრდილი და იგი ამჟამად $1,050,000,000 შეადგენს. ბიტკოინის ფასი $26,200-ია, ხოლო ეთერიუმის დაახლოებით $1,600. ცვლილება, როგორც თავად ხედავთ, 24 საათში მინიმალურია, ხოლო საბაზრო კაპიტალიზაცია ბიტკოინისა $512 მილიარდია, ეთერიუმის კი $192 მილიარდი. Და ბოლოს ვინაცვლებთ ეროვნულ ვალუტაზე, დღევანდელი ვაჭრობის შედეგად დოლარის ოფიციალური გაცვლის კურსი 2.67 გახდა, ევროს გაცვლის კურსი 2.82, ხოლო ბრიტანული ფუნტის სტერლინგის გაცვლის კურსი 3.25 შეადგეს. ამ ეტაპზე ბირჟებზე სულ ეს არის საქმე, საღამოს კი სხვა მნიშვნელოვანი საკითხებით ვაგრძელებთ.